მოგესალმები მეგობრებო, მე ვარ გიორგი ხინგავა, ვარ რწმენად აქვეითებული. ზოგჯერ მეტყველება მიჭირს, ვესწრები რომ ერთმანეთი გავგო, რასთან გვაქვს ამ საქმეში და ასე შემდეგ. მიხეილ სააკაშვილი თემასთან დაკავშირებით მინდა ვისაუბროთ. ეს აუცილებლად ყველა უნდა იცოდეთ. ადრე სიზმარი მანახეს, რომ თბილისში ვიმყოფებოდი და ვხედავ სამებას, ასე შორიდან. და მიხეილ სააკაშვილი მიწის ქვეშ ჩავიდა კიბეებით. და როდესაც ჩავიდა მიხეილ სააკაშვილი და შესვლას ცდილობდა კარებით. და როდესაც მაღლა გამოჩნდა კიბესთან, შეიარაღებული ძალები იყვნენ და უმიძინებდა მიხეილ სააკაშვილს. და მიხეილ სააკაშვილი რომ დაინახა და ასე უთხრა: მე თუ მომკლავ, ომი იქნებაო და გაიკრიჭა. და მე ეს რო დავინახე, ემოცია მქონდა რომ გავიღვიძე. აი მეგობრებო, ეს მინდა რომ იცოდეთ. აი ესეთი მიხეილ სააკაშვილი, მისი გეგმიური.